სააპელაციო სასამართლომ ბიზინა ივანიშვილის საჩივარი მოქალაქეობის მინიჭებასთან დაკავშირებით არ დააკმაყოფილა. დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თამთა ჯანაძე ისაუბრებს. თამთა, მოგესალმებით. მოგესალმებით, თორნიკე. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის მინიჭებასთან დაკავშირებით ადვოკატები უსამართლოს უწოდებენ. ისინი აცხადებენ, რომ არსებობს არანაირი მტკიცებულება, რომლის საფუძველზეც მოსამართლეს შეეძლო საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დაეტოვებინა. თავისუფლად, სააპელაციო სასამართლოში აცხადებენ, რომ მათ ხელმძღვანელებს საქართველოს ორგანული კანონის შესაბამისად და ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭებაზე უარესი სამართლებრივი საფუძველი გახდა მის მიერ საქართველოსა და რუსეთის მოქალაქეობასთან ერთად საფრანგეთის მოქალაქეობის მიღება. მე ძალიან ღიმილით შევხვდი ამ გადაწყვეტილებას. იქიდან გამომდინარე, რომ სააპელაციო სასამართლომ დაადასტურა ჩვენი ეჭვი, რის გამო აჭიანურებდნენ 6 თვის განმავლობაში ჩვენი საჩივრის გახსნას. თქვენ იცით, რომ ჩვენ იანვარში აღზარდით ეს საჩივარი, 6 თვე დაჭირდათ იმისათვის, რომ ყოველგვარ დასაბუთების გარეშე ეთქვათ ჩვენთვის უარი აი ამ საჩივრის დაკმაყოფილებაზე. მიზანი ძალიან მარტივია, ისინი წელავენ დროს იმისათვის, რომ ბიძინა ივანიშვილმა ვერ მიიღოს მოქალაქეობა და შესაბამისად პროცესში როგორც საქართველოს მოქალაქე ვერ ჩაერთოს. ჩვენ ქონდა ძალიან დასაბუთებული სააპელაციო საჩივარი ყოველ მხრივ. ჩვენ ვასაბუთებდით, რომ პრეზიდენტის მიერ არაჯერო უნდა იქნა განმარტებული და გამოყენებული შესაბამისი კანონმდებლობა. აქედან გამომდინარე, თუ სასამართლომ ეს არ გაიზიარა და როგორც ჩანს არ გაიზიარა, იურიდიული შეფასება არის ის, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება დაუცხადებელი და უკანონო. ვაპირებ თუ არა გასაჩერებას, რასაკვირველია ვაპირებთ, გვესმის, რომ ეს ამას აქვს ძალიან ფორმალური ხასიათი, იმიტომ რომ საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო არ არსებობს, მაგრამ ჩვენ ამას მაინც გავაკეთებთ იმისათვის, რომ მერე ეს ყველაფერი გავასაჩიროთ უფლებათა დაცვის საერთაშორისო ინსტანციებში. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები პირველ რიგში აპირებენ გადაწყვეტილების უზენაეს სასამართლოში გასაჩივრებას და იმ შემთხვევაში, თუ უზენაესი სასამართლო უარყოფით გადაწყვეტილებას გამოიტანს, საქმე ევროსასამართლოში წავა. თუმცა ამავე დროს ისინი აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილს საარჩევნო პროცესში მონაწილეობაში ხელი არ შეეშლება, რადგან საქართველოს კანონმდებლობა მის საარჩევნო პროცესში მონაწილეობას ითვალისწინებს. გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, ერთ უნდა ვივარაუდოთ, ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში სასამართლო ემორჩილება მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის კაპრის და არა კანონმდებლობას. რო ეს არის პროცესი, რომელმაც დაადასტურა ყველა ის პროცესი, რაც მიმდინარეობდა ფიზიკურ პირ ბიძინა ივანიშვილს უპირისპირდებოდა სახელმწიფო თავისი მართსაჯულების სისტემით სასამართლო. ეს არის სამარცხვინო გადაწყვეტილება, რაც მიიღო სასამართლომ დღეს ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში, მაგრამ მიუხედავად ამისა გამომდინარე იქიდან, რომ კონსტიტუციის მიხედვით ევროპის მოქალაქის უფლება აქვს საარჩევნო პროცესში იყოს ჩართული მთელი პერიოდის განმავლობაში, ბუნებრივია მას უფლება აქვს მიიყოფებოდეს საქართველოს ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, საფრთხე იმის, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ტერიტორიაზე ყოფნა აყოფნის საკითხი განიხილებოდეს, არ არსებობს. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ბიძინა ივანიშვილსა და მის მეუღლეს ეკატერინე ხვედელიძეს პრეზიდენტის ბრძანებულების საფუძველზე მოქალაქეობა მას შემდეგ ჩამოართვა, რაც ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკაში მოსვლასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო და ამის შესახებ ღიად განაცხადა. მოგვიანებით კი საქართველოს სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის სარჩელი ნაწილობრივ დააკმაყოფილა და ეკატერინე ხვედელიძეს აღუდგინა მხოლოდ მოქალაქეობა. მადლობა თამთა, ეს თამთა ჯანაძე იყო.